ოჯახური ძალადობა, გენდერული თანასწორობა, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალთა უფლებები. ამ საკითხებზე ახალციხის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ისაუბრეს. შეხვედრას ახალციხის არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ახალგაზრდები დაესწრნენ. აღნიშნულ საკითხებზე მათ თავიანთი აზრი დააფიქსირეს და პრობლემურ თემებზე იმსჯელეს. შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაცია „პარტნიორობა ადამიანის უფლებების“ ხელშეწყობით მოეწყო, რომელსაც „პარტნიორობა ძალადობისაგან დაცვის ეროვნულმა ქსელმა და დამოუკიდებელი ცხოვრების ახალგაზრდულმა ცენტრმა“ გაუწია. ორგანიზატორთა განმარტებით ტრენინგის მიზანს რეგიონებში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალთა უფლებების შესახებ ინფორმაციის გავრცელება წარმოადგენდა. ამიტომ მსგავსი სახის შეხვედრები ახალციხის მსგავსად საქართველოს სხვა ქალაქებშიც გაიმართება. ევანდელი შეხვედრა ახალციხეში არის რიგით მეხუთე შეხვედრა. მანამდე ვიყავით სამეგრელოში, იმერეთში რამდენიმე შეხვედრა, მათ შორის თბილისში სხვადასხვა საკითხებზე მოეწყო შეხვედრები. ეს ტრენინგები გაგრძელდება ევროკავშირის აღნიშნული პროექტის ფარგლებში, რომელიც მიზნად ისახავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალთა, ფსიქოსოციალურ საჭიროების მქონე ქალთა საკითხების, ასე ვთქვათ, ადვოკატირებას და მათ გაძლიერებას. რამდენიმე ეტაპისგან შედგება ეს, არის ერთ-ერთი პირველი ეტაპი ამ პროექტის. დევანდელი შეხვედრა ეხებოდა ადამიანის უფლებების დაცვაზე, კერძოდ იმაზე, რომ არსებობს ქალების უფლებები ცალკე და შიშიმ უპირების უფლებები ცალკე, აგრეთვე ბავშვთა უფლებათა კონვენციაც ცალკე. ჩვენ აგრეთვე ვრცლად ვისაუბრეთ დისკრიმინაციასთან დაკავშირებით და განვიხილეთ სხვა დისკრიმინაციის სხვადასხვა გამოვლინებები და სახეები. ძალიან მომეწონა ეს შეხვედრა, ბევრი ინფორმაცია მივიღე და მომეწონა და ხვალაც გრძელდება ეს პროგრამა და დიდი სიამოვნებით მოვა ხვალაც.